5 ოქტომბერს მსოფლიოს ასე მეტ ქვეყანაში მასწავლებელთა საერთაშორისო დღე აღინიშნება. პედაგოგების პროფესიული დღე ქალაქის მერმა შოთა მურღულიამ ლადო მესხიშვილის სახელმწიფო დრამატულ თეატრში მიულოცა. წარმატებული და ღვაწლმოსილი სკოლისა და ბაღის მასწავლებლებს ჯილდოები და ფულადი პრემიები გადასცა. ქუთაისში მასწავლებლის დღეს აღნიშნა ტრადიციულია და იგი ყოველ წელს ეწყობა. დღევანდელი დღე მინდა მიულოცო ყველა პედაგოგს და ჩემი უღმეს პატივისცემა დაუდასტურო, რადგან მიმაჩნია რომ იყო მასწავლებელი, ეს ძალიან დიდი წოდებაა, ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და ძალიან დასაფასებელი პროფესიაა. ამიტომ მათ მიულოცო, მადლობა გადაუხადო იმისათვის, რა წვლილსაც ისინი მომავალი თაობების აღზრდისთვის აკეთებენ. ჩვენ ყოველწლიურად აღვნიშნავთ, რა თქმა უნდა, მასწავლებლის დღეს სხვადასხვა ღონისძიებებით ქალაქში. ერთ-ერთი მასშტაბური ღონისძიება გაიმართა მესხიშვილის თეატრში, სადაც ჩვენ შევხვდით მასწავლებლებს, ჩვენი პატივისცემა დაუდასტურეთ და ყოველწლიურად ჩვენს მიერ დაგეგმილ დებულების მიხედვით ვავლენთ წარმატებულ, განსაკუთრებით წარმატებულ პედაგოგებს, ყველა წარმატებულები არიან და შესაბამისად ბიუჯეტით გათვალისწინებული პროგრამის ფარგლებში ხდება მათი დაჯილდოება. მასწავლებლის მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება ჩვენს ქვეყანაში განათლება პრიორიტეტულად დარგადაა მიჩნეული და ამიტომ ჩვენ ყოველწლიურად ასე მასშტაბურად აღვნიშნავთ ამ დღეს და დღესაც ასევე არის წარდგენილი არის ამას გარდა ფულად ჯილდოს გარდა გარკვეული პედაგოგების სხვადასხვა სახელმწიფო ჯილდოზე. მასწავლებლის დღესთან დაკავშირებით პედაგოგებმა თეატრში კონცერტი გამართეს, კოლეგების პროფესიული დღე შემოქმედებითი საღამოთი მიულოცეს და ამ დღის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ძალიან მნიშვნელოვანია, ყველა პროფესიას ჰქონდეს გარკვეული წილად ყურადღება, ქალაქის მხრიდან იქნება ეს თუ ზოგადად ადამიანების მხრიდან. და მეთუმეტეს მასწავლებლის პროფესია ყოველთვის დასაფასებელია და ყურადღებას სარებია და დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, იმდენად რამდენადაც ქალაქმა იზრუნა დღევანდელ დღეზე შეკრიბა ულამაზესი საზოგადოება, რომელსაც ჰქვია მასწავლებელი. მისასალმებელია მერის მხრიდან ამ ნაბიჯის გადადგმა, იმიტომ რომ 5 ოქტომბერი გახლავთ პედაგოგთა პროფესიული დღესასწაული. ჩვენ ყოველთვის აღვნიშნავთ ხოლმე მოკრძალებულად, რა თქმა უნდა, ამ დღეს ვულოცავთ ერთმანეთს და აი დღევანდელი საღამო ეხლა ისე აეწყო, რომ პედაგოგები გამოვლენ სცენაზე, პედაგოგები თავიანთ შემოქმედებას წარმოაჩენენ და რა ვიცი, მთელი ქალაქიდან არიან პედაგოგები მოწვეული და არა მარტო პედაგოგები. მასწავლებელთა საერთაშორისო დღის აღნიშვნა სათავეს 1994 წლის 5 ოქტომბრიდან იღებს. ამ დღის დაწესება პედაგოგების მხარდაჭერას და მათი ღვაწლის დაფასებას ისახავს მიზნად.